რაც შეეხება თავდაცვის და უსაფრთხოების კუთხით მე მოგახსენეთ რეზერვის განახლებული სისტემა, რომელიც არის თავდაცვის ინიციატივა მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ ძალიან სერიოზული ნაბიჯების გადადგმა მოგვიწევს, რომ ჩვენი მოსახლეობის მეტი ჩართულობა უზრუნველყოთ თავდაცვის სწორი სისტემის ჩამოყალიბებაში, სწორი რეზერვის სისტემით და სწორი ჩართულობით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩვენ მქონდა წარუმატებელი ნაბიჯები წარსულში ამ მიმართულებით და ჩვენ არ გვინდა გავიმეოროთ იგივე შეცდომები, ჩვენ გვინდა რომ სწორი ნაბიჯები გადავდგათ ამ მიმართულებით იმისათვის, რომ მივაღწიოთ კონკრეტულ შედეგს.